ამკარით სასათბურე მეურნეობაში შევდივარ. Სათბურში, რომელიც 600 კვადრატულ მეტრზეა გაშენებული, კიტრი მოჰყავთ. Სოფლის მეურნეობის ამ დარგით გიორგი აპოსტოლიდი ერთი წლის წინ დაინტერესდა და იდეის განხორციელებას შეუდგა. Ამბობს, რომ საინტერესო მისთვის ისეთ პროექტებზე მუშაობაა, რომელიც ახალია და ადგილობრივი ბაზრისთვის უცხო. Საერთოდ ყოველთვის ვიყავს ისეთი პროექტების განხორციელება, რის დეფიციტსაც ქალაქი განიცდის. Არ არსებობდა ჩვენ ქალაქში სასათბურე მეურნეობა, რამაც განაპირობა ჩემი იდეის ჩასახვა. Შემდგომში გავახორციელო. Სათბური ახალი და თანამედროვე აპარატურითაა აღჭურვილი. Ტემპერატურასა და ტენიანობას პერსონალი კომპიუტერის საშუალებით აკონტროლებს, თუმცა სათბური 24 საათიან მუდმივ დაკვირვებას და ყურადღებას მოითხოვს. Ჩვენი სათბური გაშენებულია 600 კვადრატულ მეტრზე. Იგი აღჭურვილია თანამედროვე ტექნოლოგიებით, რომელიც უზრუნველყოფს მცენარის სრულფასოვანს და განვითარებას. Აგრეთვე სათბურში ავტომატურად ხდება ტემპერატურის, ტენიანობის და მორწყვის სისტემების კონტროლი. აქვე დასაქმებულია 4 ადამიანი. ამჟამად სათბურში მომყავს ჰოლანდიური შუშაკიტრის ჯიში ევოლუცია, რომელიც გამოირჩევა საუკეთესო გემური თვისებებით. Ვცდილობ მოვიყვანო ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი და მოამარაგო ჭიათურა-საჩხერის რაიონი. ახლა სათბურში მოსავლის კრეფის დროა. Მოკრეფილი პროდუქტით ჭიათურისა და საჩხერის გარდა გასაღების ბაზარზე ადგილის დამკვიდრებას დიდ ქალაქებში ცდილობს. Აქ განსაკუთრებული ყურადღება ეკოლოგიურად ჯანსაღი პროდუქტის წარმოებას ეთმობა და როგორც გიორგი აპოსტოლიდი ამბობს, სწორედ ხარისხით უწევს კონკურენციას იაფფასიან პროდუქტს, რომელიც ჭიათურაში როგორც ქვეყნის სხვა კუთხეებიდან, ასევე მეზობელი ქვეყნებიდან შემოდის. Სასუქებს ზღუდავთ მაინც, ასე რომ ვთქვათ, სპეციალური ხელსაწყოს მეშვეობით კიტრში ნიტრატების რაოდენობა ყოველდღიურად მოწმდება. გიორგი აპოსტოლიდი ამბობს, რომ ნიტრატების დასაშვები ნორმა 400 მილიგრამამდეა. ხელსაწყო კი მხოლოდ 94 მილიგრამს გვიჩვენებს, რაც იმას ნიშნავს, რომ აქ მოწეულ კიტრში ნიტრატების რაოდენობა დასაშვებ ნორმაზე სამჯერ ნაკლებია. Ანუ პროდუქტი ეკოლოგიურად სუფთაა და განსაკუთრებულ გემოს ინარჩუნებს. 94 მილიგრამი კილოგრამში. Სასათბურე მეურნეობა ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელმა დაათვალიერა. სულხან მახათაძემ ყურადღება მსგავსი ტიპის საწარმოების შექმნის აუცილებლობაზე გაამახვილა. ეს უნდა იყოს მაგალითი მიმცემი ყველა ადამიანის იმისათვის, რომ დაინტერესდეს ჩვენ არა მარტო სამრეწველო კუთხით, არამედ სოფლის მეურნეობის კუთხით და განვავითაროთ ეტაპობრივად. ყველას მინდა მოუწოდო მართლაც ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენს მოსახლეობას, განსაკუთრებით მათ, ვინც სოფელში მაცხოვრებლები არ და გამოიყენონ ნამდვილად ის, რომ სახელმწიფო ეხმარება დღეს ამ კუთხით მოქალაქეებს და ის პროგრამები, უამრავი პროგრამები, თუნდაც აწარმოეს საქართველოს კუთხით, თუნდაც დანერგე მომავლის კუთხით, ჩაერთვნენ ამ პროგრამაში და განავითარონ თავიანთი მცირე ბიზნესები იმისათვის, რომ ბიზნესის განვითარება სწორედ მუშახელის დასაქმებამ უნდა გამოიწვიოს, სწორედ ეკონომიკური ზრდას და დოვლათის ქვეყანაში უნდა შეიქმნას ამ კუთხით და რა თქმა უნდა მეტი ინიციატივა პირველ რიგში საზოგადოების და ხალხის მხრიდან უნდა იყოს. ჩვენ სხვანაირად მარტო სახელმწიფო მიზრუნოს ერთი კუთხით, ესე რომ ვთქვათ, გამზადებული ყველა ადამიანს მიუტანოს, ესე ნამდვილად ვერ მოხდება. რა თქმა უნდა ინიციატივას მოსახლეობის კუთხით ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს, მათ ჩართულობას ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს კარგახანია მე ნანახი მაქვს და ერთადერთი ყველაზე გამართული სოფლის მეურნეობის საწარმო არის ჭიათურაში. ეს უკვე მესამე მოსავალი მიიღო. ყველაფერი მართვის სისტემა ავტომატურია, წვეთოვანი, ვენტილაცია, გათბობა და ერთ-ერთი საუკეთესო საწარმოა ჭიათურაში. ბიოლოგიურად არის სუფთა, რაც მთავარია. არავით არის შხამქიმიკატები და ხმარობს ბიოლოგიურ აქტიურ ნივთიერებებს. სათბურში 4 ადამიანია დასაქმებული. Რაც შეეხება ფინანსთან დაკავშირებით, პროექტი საკმაოდ ძვირადღირებულია. Ამ პროექტის განხორციელება პირადი სახსრებით შეუძლებელი იყო, ამიტომ საჭირო თანხა მოვიძიეს სხვადასხვა წყაროებიდან, კერძოდ საზოგადო ცხოვრების ახლო ნათესავებიდან. გიორგი აპოსტოლიდი გვიყვება, რომ მას შემდეგ, რაც სათბურის გაკეთების იდეა გაუჩნდა, საქმეს მთელ დროს, ენერგიას და რესურსებს ახმარს, რათა ბაზარზე ეკოლოგიურად სუფთა, ჯანსაღი პროდუქტი გაიტანოს. მისი სასათბურე მეურნეობა ჭიათურაში, საჩხერის გზატკეცილზე მდებარეობს.